რა გინდა? ბავშვთან, ჩემ ჩემგან. შენი ბავშვი შემთხვევით რომ ჩაისახლოს მოუკლავ. რა სისულელებს ლაპარაკობ? ეს წინ არ ცხენია. არ ცხენია, დიახ. შემთხვევით როგორ უნდა ჩაისახოს, როგორ იფიქრე? რაღაც ასწავლი რომ მოხდეს. ეგ როგორ იფიქრე რომ მე შენ მოგეკარები ოდესმე? ან რომ ვაფშე გაჩნდეს და თვალით ვნახო, მაინც მოუკლავ, რო გავიგო რომ შენ. რას ლაპარაკობ, გოგო? შენ სასყოლელო, შენ ყოლელო, ქილერო. ქილერი არ ვარ. არც ისახში გექნება მერე ცილი. არ მინდა. აბა მაჩხუაზე ვარ, ეხა ამასთან ბავშვს მივცემ რა. რაც მინდა ეს. არ მინდა. მინდა. რაც მინდა რა. შენი ოცნებაა ჩემთან ბავშვი. აი ამ ქოხმახში ვიყო და შენი არც არსი მინდა და არც ბროდოე და რა ქოხმახში ამოგხდება სულ. ამომხდეს ძმაო. ჯობს მონობაში გადიდი კაცებულა თავის. ეს კი რა ყავდეს ერთი დაბმული სახლში შენთვის გასართობად.